Ուսանողներ մեկոբրեբոմ, ჩვენ მოყვებით ჩემს ვიდეო პორტალზე. მე ჩემს ვიდეო პორტალზე თუ არიცით, განვიხილავ 1.53 მასშტაბის მქონე საკოლექციო ავტომობილებს და 1.72 მასშტაბის მქონე საბრძოლო ტექნიკას. ამის პარალელურად მე ასევე განვიხილავ ჩემს ვიდეო პორტალზე არა მარტო მოდელებს, არამედ იმას, რასაც ვაგროვებ და რაც გამაჩნია მე პირად კოლექციაში. Მე ერთ-ერთ ვიდეოში განვიხილე ტურბოს მარკები, ან ეგრეთ წოდებული ნაკლეიკები, რომელსაც მე ვაგროვებდი ბავშვობაში და მე ვაგროვებ ეხლაც, რადგან ტურბოს საღეჭი რეზინა გამოდის. თუმცა ამ ვიდეოში მე ვისაუბრებ არა ტურბოს მარკებზე ან ნაკლეიკებზე, არამედ მე ვისაუბრებ ბენდენებზე, რომლებიც მე დავაგროვე წლების განმავლობაში სხვადასხვა ადგილას შეძენილ სხვადასხვა ბენდენებზე. ძალიან მიყვარს მე ზოგადად სამხედრო საქმე, სამხედრო თემა. ხშირად კითხულობდი ჟურნალებს, ხშირად ეცნობოდი წიგნებს და ასე შემდეგ და თქმა უნდა გამაჩნია მცირეოდენი კოლექცია საბრძოლო ტექნიკის და გამაჩნია მცირეოდენი კოლექცია სამხედრო ბენდენების. აქ პრინციპში თავი მოუყარე მე არამარტო ბენდენებს, არამედ მაქვს ორი ცალი არაფატკაც, ერთწოდებული არაბული შარფი, ორნაირი ფერის არის, ერთი არის უდაბნოს ფერი, მეორე არის ხაკის ფერი. მე მაქვს აქ საქართველოში რაც იყიდება პრინციპში იმის ბენდენები მაქვს. ბენდენები მაქვს მაგალითად ყველაზე გავრცელებული ვუდლენდი, ამერიკული უნიფორმა იყო ეს ვუდლენდი. ვუდლენდი ცოტა განსხვავებული ფერის, კიდევ ერთი ვუდლენდი. ეს არის შედარებით უფრო განსხვავებული უნიფორმებია, ეს არის თეთრი და ლურჯი. ლურჯს თავის დროზე იყენებდა ომონი, აი ეს მოთეთრო ფერს იყენებდა, თუ არ ვიცი, პოლონეთის სპეს დანიშნულების რაზმი. ასევე მაქვს ამერიკული უნიფორმების სხვადასხვა ნიმუშები, ეს არის უდაბნოს სამფერიანი ბენდენა. მაქვს ასევე ამერიკული ციფრული უნიფორმის ბენდენები, ეს არის ძირითადი უნიფორმა შეერთებული შტატების არმიის, უდაბნოს ფერი, უდაბნოს ლანდშაფტისთვის. მას ხშირად იყენებენ ამერიკელი საზღვაო ქვეითები. ასევე Woodland Digitali, ეგრეთ წოდებული ციფრული უნიფორმა, ოღონდ ეგრეთ წოდებული ტყისთვის. და მაქვს კიდევ ერთი, აი ეს ესე დავასრულე, ეს ბენდენების ჩვენება საქართველოს სახელმწიფო დროში, ამას მე განახებთ. მოკლედ სხვადასხვა უნიფორმა, სხვადასხვა დროის და სხვადასხვა ქვეყნის და სხვადასხვა ფერის. ვუდლენდი თავის დროზე იყო ამერიკაში ერთ-ერთი პირველი უნიფორმა და მას დღემდე იყენებს ზოგიერთი აზიის ქვეყანა, ამერიკის არმიამ. ვიეტნამის ომის დასრულების შემდგომ დაიწყო ფიქრი ახალ უნიფორმაზე და გარკვეული კვლევების ჩატარების შემდგომ მათ დაადგინეს, რომ ის ხაკისფერი უნიფორმა, რომელსაც ისინი იყენებდნენ ვიეტნამის დროს, იყო ნაკლებად ეფექტური და მათ გამოიგონეს აი ეს ვუდლენდის ეგრეთ წოდებული ტყის უნიფორმა. ის შეესაბამებოდა აბსოლუტურად ყველა იმ ფერებს, რომელებიც ხვდება ტყეში, მაგალითად შავი ტალახი, მწვანე ბალახი, თეთრი წყალი, ყავისფერი ხე და ამერიკა 80-იან წლებში შეარაღებაში მიიღო აი ესეთი ვუდლენდის კამუფლიაჟი, ეგრეთ წოდებული დამცავი. და თითქმის 2000 წლამდე ის იყო ამერიკის შეიარაღებაში. და დაახლოებით ასეთი იყო, განსხვავდებოდა თვითონ ქსოვილები, თუმცა იდეა იყო ერთი. ეს რა ქვია, ბენდენები მე შევიძინე საქართველოში, ბაზრობებზე მისი ფართო არჩევანია, ღირს 2 ლარი. მე შემხვდა ასევე აი ესეთი განსხვავებული, ცოტათი განსხვავებული ვუდლენდი არის. თუ აქ ხვდება მაგალითად ცოტა ღია ფერი, ყავისფერი, შავი და მწვანე, აქ ცოტა სხვანაირი ფერები გვხვდება. აქ არის თეთრი ფერი, მწვანე ფერი, სერი ფერი და შავი ფერი. თეთრი ალბათ თოვლზე, მე არ ვიცი. ალბათ, მე ასე ვარაუდობ. კიდევ ერთი ვუდლენდის უნიფორმა, მე ასეთი ვუდლენდი არსად არ შეხვედრია. სავარაუდოდ ალბათ არის ჩინური.
ესეც განსხვავდება ამ ორი ვუდლენდის ფერისგან, აქ ხვდება ცოტა ღია ყავისფერი, შავი, რაღაცა ღია ფერი. ეს რა არის საერთოდ არ ვიცი რა ფერია, ვერ გავარჩიე, თუმცა საკმაოდ კარგი და რბილი ბენდენა არის. აი ეს ორი ფერი ძირითადად შეიძლება დღემდე შეგხვდეს ლურჯი რამდენადაც ვიცი რუსეთის ფედერაციის მილიციის სპეცდანიშნულების რაზმი იყენებდა, თეთრსაც სხვათაშორის მილიციის გარკვეული რაზმები იყენებდნენ, ოღონდ არ ვიცი ეხლა იყენებენ თუ არა, მაგრამ ნამდვილად მახსოვს გრომი პოლონეთის სამხედრო სპეცდანიშნულების რაზმი იყენებდა ამას და რა თქმა უნდა ესენი რო შემხვდა მე ვიყიდე. ეს საკმაოდ კარგი რბილი ბენდენებია. რაც შეეხება აი ამ ბენდენებს, რომელსაც თქვენ ხედავთ, ხო, ესეც სხვათაშორის ბაზრობაზე შევიძინე, არის საქართველოს სახელმწიფო დროშის იდენტური. მე გავშლი. ჩვენი დროშა, ხუთი ცალი ჯვარი, როგორც ჩვენი სახელმწიფო სიმბოლო 2004 წლიდან. საკმაოდ კარგი ბენდენაა, საკმაოდ რბილია. ვისთვის პატრიოტულ გრძნობებს აღძრავს, ვისთვის ბენდენა, ვისთვის უბრალოდ სიმბოლო, ჩემთვის ეს ყველაფერია. როგორც კი ვნახე, რა თქმა უნდა ვიყიდე და ძვირიც არ ღირდა მინდა დაგითხათ თავის დროზე, ის შევიძინე მე ორლარად. ეხლა არ ვიცი შეიძლება თუ არა მის შეძენა. რაც შეეხება აი ამ ბენდენებს და შესაბამის უნიფორმებს, მე ის შევიძინე მონადირის მაღაზიაში, რომელიც მდებარეობს გაგარინზე. ეხლა ვერ გეტყვით რა ტიპის ბენდენები აქვს, რა ღირს ვერ გეტყვით, რადგან აი ეს პატარა ბენდენები მე შევიძინე 5-5 ლარად. აი ეს დიდი ბენდენა შევიძინე 10 ლარად. და ის არის ძირითადად ამერიკული კამუფლიაჟის ფერებში. ძირითადად უდაბნოსთვის თავის დროზე შექმნილი იყო ორი ცალი უნიფორმა, ეს იყო უდაბნოს სამფერიანი და უდაბნოს ექვსფერიანი. უდაბნოს ექვსფერიანი გამოიყენეს 1991 წელს ერაყის პირველ ომში და ამ ექვსფერიანმა უნიფორმამ არ გაამართლა და ის ამოიღეს და შეიცვალა უდაბნოს სამფერიანი კამუფლიაჟით, რომელსაც ამერიკის არმია იყენებდა სადღაც 2006 წლამდე, შემდგომ ის შეიცვალა. 2000 წლიანებიდან მოყოლებული ამერიკა გადავიდა საკმაოდ ახალ ტიპის უნიფორმებზე. ეს იყო ციფრული, ანუ პიქსელებიანი ტიპის უნიფორმაზე, როგორც ამერიკელები ამბობენ, საკმაოდ ეფექტური და საკმაოდ კარგი უნიფორმა იყო. შეიცვალა თვითონ კონსტრუქციაც უნიფორმების, შეიცვალა თვითონ ტიპიც და საკმაოდ მოედო მთელ მსოფლიოს, იმიტომ რომ ამერიკის არმია ფაქტობრივად ამ მოდის მიმდევარი კი არა, დამაარსებელი და ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი იყო. თუმცა მინდა გითხრათ, ეს ფერი, რომელსაც თქვენ ხედავთ, იყენებს ამერიკის შეერთებული შტატების არმია, მაგრამ აი ამ უნიფორმებს ძირითადად იყენებს ამერიკელი საზღვაო ქვეითები. რატომ ვიძახი ამერიკელი საზღვაო ქვეითებს და რატომ ვიძახი ამერიკის არმიას? ამერიკაში არსებობს 4 ტიპის ჯარი. ეს არის შეერთებული შტატების ეროვნული გვარდია, შეერთებული შტატების არმია, საზღვაო ქვეითები და საზღვაო ფლოტი. მე სამწუხაროდ არ მაქვს საზღვაო ფლოტის უნიფორმა, ჯერჯერობით არ შემხვედრია ყოველ შემთხვევაში. თუმცა საზღვაო ქვეითა კორპუსი, ეს არის დამოუკიდებელი საარმიო შენაერთი, მას გააჩნია საკუთარი ინფრასტრუქტურა, საკუთარი შეიარაღება, საკუთარი ხელმძღვანელობა და ის პირდაპირ ემორჩილება არა თავდაცვის სამინისტროს, არამედ ამერიკის პრეზიდენტს და ამერიკის პრეზიდენტი განსაზღვრავს მათ მომავალ სტრატეგიას, ტაქტიკას და ის გასცემს ბრძანებებს. და აი ეს ორი უნიფორმა არის სწორედ ამერიკის არმიის. ეს არის უდაბნოს ციფრული და ეს არის woodland digital, ეგრეთ წოდებული ტყისფერი. იმის გარდა რომ აქვს საკმაოდ საინტერესო ბენდენები, როგორც განახეთ, მაქვს ასევე არაბული შარფი, ეგრეთ წოდებული შემაგი, ან მეორენაირად არაფატკა. არაფატკას იმიტომ ეძახიან, რომ თქვენ გახსოვთ, თუ არიცით, იყო ერთი პალესტინის ლიდერი ირასიტ არაფატი. ის მას ხშირად ჰქონდა შემოხვეული თავზე დაახლოებით ამდაგვარი ოღონდ სხვა ფერის შემაგი და ნუ ასე მოფერებით შეერქვა მას.
უდაბნოში ჩატარებული სამხედრო ოპერაციების და სამხედრო გამოცდილების დროს ამერიკის არმიამ დაიწყო გამოყენება ასეთი ირანული შარფის. ტაქტიკურად ეს საკმაოდ გამართლებული იყო. ეს ძალიან ადვილად ინარჩუნებდა ჩრდილს, არ წვავდა ამერიკელ ჯარისკაცებს. მე ვისგანაც ვიყიდე, მე ახლობლისგან ვიყიდე ეს. ამის გამოწერა ხდება ძირითადად ამაზონიდან. როგორც მითხრეს, მას რაღაც კრისტალები გააჩნდა და წყალში ჩაალბობენ ხოლმე ამერიკელი სამხედროებიო, ჩაიფენენ ზურგშიო და აგრილებსო ხოლო, როცა ღამე ცივაო, პირიქით მერე ათბობს. თუმცა მე მას ზამთარში ვიყენებ და ზაფხულშიც ვიყენებ, რომ არ დავიწვა და ხშირად დამტრობისგან გადამარჩინა, ხოლო ზამთარში საკმაოდ კარგად ინარჩუნებს სითბოს. მე ის მეგობრისგან ვიყიდე, საკმაოდ მისაღებ ფასად. კიდე უფრო იაფა დაგიჯდება თუ რამდენიმეს გამოიწერთ ამაზონზე, მე არასდროს არ გამომიწერი ამაზონიდან. თუმცა საკმაოდ კარგი რაღაცაა ზამთარში, ზაფხულშიც და თუ არა გაქვთ გირჩევთ შეიძინოთ. რაც შეეხება ასეთ ბენდენებს, ასეთი ბენდენები როგორც გითხარით იყიდება ბაზრობაზე ღირს ორი ლარი. ნუ შეიძლება ხა ზუსტად ასეც ვერ წააწყდეს, ან ზუსტად საქართველოს ფერებში ვერ წააწყდეთ, ან მანდამაინც ასეც. თუმცა გარკვეული ტიპის ბენდენები არის და მისი გამოყენება სხვადასხვანაირად ხდება. ოფლის მოსამშრალებლად, დამწრობისთვის მე მაგალითად ხშირად ვიწვევი ზურგზე და მხრებზე. ამების შეძენა როგორც გითხარით შეიძლება გაგარინზე მდებარე მონადირის მაღაზიაში, ღირს 5 ლარი და ღირს 10 ლარი, დიდი ღირს 10 ლარი, პატარა ღირს 5 ლარი. საკმაოდ კარგი ბენდენებია. მე ვაგროვებ, რავი, ძალიან მომწონს ეს უნიფორმები. მოკლედ ეს იყო ჩემი კიდევ ერთი განხილვა, რომელსაც განვიხილავ არა მოდელებს, არამედ ჩემს კოლექციაში არსებულ ნივთებს. იმედია მოგეწონებათ. დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი გვერდი, დასვით კითხვები, მე შევეცდები უპასუხო ამ კითხვებს.